მინდა მივესალმო ჩემ გამომწერებს, ადამიანებს, რომლებიც ახლა უყურებენ ამ ვიდეო ჩართვას, ვინც მოგვიანებით იხილავს ამ ვიდეო ჩანაწერს და დღევანდელ მოვლენებს მინდა გამოვეხმაურო აღნიშნული ბლოგიც, რა თქმა უნდა, დღევანდელი მოვლენების ჭრილში წავიყვანო ეს დღევანდელი ჩვენი სიტუაცია საქართველოში, როგორ მდგომარეობაშიც მოვიდა. პრინციპში გულახდილად გითხრათ, ეს არც არაფერი ახალი არ არის, ამ პროცესებს ჩვენ დიდი ხანი ვვარაუდობდით. ჩემი ვიდეო განხილვების დროს მე მქონდა ნათქვამი, რომ აუცილებლად მივა მოვლენები დაპირისპირებამდე და კი ეს არის დადგა ზუსტად კულმინაციის ხაზი, ეს ის მომენტია, როდესაც ამოიწურა ყველა რესურსი იმისთვის, რომ პოლიტიკური თამაშები გაგრძელებულიყო და ერთხელ და საბოლოოდ რადიკალური დაპირისპირების სახეს უყურებთ დღეს ჩვენ ქუჩაში. პირველად და უპირველესად მე ვიტყვი, რომ ყველა ძალადობა, მნიშვნელობა არა აქვს ის იქ მიყვანილი ადამიანი იქნება, მოტყუებით მიყვანილი იქნება, ნებით მიყვანილი იქნება, თუ ვინც იქნება, სახელმწიფოს მხრიდან ნებისმიერი მოქალაქის დაზიანება, მისთვის ჯანმრთელობის პრობლემების შექმნა და აი ესეთი რადიკალური ზომებით დაპირისპირება საზოგადოებასთან, ეს არის დასაგმობი, ეს არის კრიმინალი, ეს არის დანაშაული და რა თქმა უნდა მე ამას თავისთავად ვგმობ, იმიტომ რომ ჩემი ბუნებიდან გამომდინარე და იმ რეალობიდან გამომდინარე რაც არის. და რეალობა რაში მდგომარეობს, იცი, არასოდეს ხელი არ ხვდება ისეთ ადამიანებს და არასოდეს ისეთი ადამიანები ფიზიკურად არ ზარალდებიან, რომლებიც არიან თავში ამ დესტრუქციული უბედურების. მნიშვნელობა არა აქვს ამას, რომელი მთავრობა იქნება, ყოველთვის, კიდევ ერთხელ ვიტყვი და ყოველთვის ზარალდება უბრალო ადამიანები და უბრალო ადამიანები განიცდიან ზეწოლას მერე ამ უბედურებით და სწორედ მე ამის თქმა მინდა, რომ თითოეულ თქვენგანს, ვინც მიგიყვანეს მაგ, ვინც მიდით, იფიქრეთ იმას, რომ თქვენ რომ მსხვერპლს იღებთ, ვინც თქვენი მსხვერპლით ისარგებლებს, ის როგორ მდგომარეობაში იქნება შემდეგ აი ამ პროცესების მერე და სად იქნებით თქვენ, იმიტომ რომ უახლეს ისტორია საქართველოში გვაცნობს თავის რეალობას, ყოველთვის ასეთ ადამიანებს მერე რეცხავენ უნიტაზში. ეს ისე ზოგადად რა, ჩვეულებრივი ლაიტმოტივით, მაგრამ მთავარი პოლიტიკური მოვლენა ის გახლავთ ალბათ, რომ როგორც იქნა აი ამ ჩიჩილაკამ, კობახიძემ, საქართველოს პრემიერად დასმულმა ტუალეტის სარეცხმა მოწყობილობამ გამოაცხადა, რომ ჩვენო 2028 წლამდეო ვაჩერებთო ევროკავშირთანო მოლაპარაკებს და ნუ ჩიხშიაო პროცესიო შესულიო და გვაშანტაჟებენო და გვხმარობენო და იცი რა არის? გამორიცხული არაფერი არ არის, პირდაპირ გეტყვით რა, ნებისმიერ ქვეყანას, ნებისმიერ პოლიტიკურ ბლოკს შეიძლება ქონდეს შენ გეოპოლიტიკურ ზეგანზე ინტერესი და აკეთებდეს, ახორციელებდეს მის ხელთ არსებული ბერკეტებით, რა თქმა უნდა, საკუთარი ინტერესების განხორციელების წინასამუშავოებს, მაგრამ რა არის, იცით, გულახდილად გეტყვი, ისე ლაპარაკობენ ეს ქოცები, ვითომ ქვეყანა იყოს აშენებული, ვითომ ინდუსტრია გუგუნებს ქარხანა ფაბრიკები, ვითომ ლოჯისტიკა ისეთი დალაგებულია ქვეყანაში, ვითომ რავი, დაუსაქმებელ კაცს ვერ ნახავ და უმუშევრობის კომპენსაციების გადახდა მიდის ქვეყანაში და აი ესეთი დონის სახელმწიფო ყავთ ქვეყანა წარმოჩენილი. ქვეყანა, რომლის გაჭირვებული პენსიონერი ძლივს იღებს 200 ლარს და რომლის პარლამენტარიც უკვე 10,000 ლარს გადაცდა. და ისე ლაპარაკობენ, რომ ვითომ გარიდან გვინგრევენ ამ აწყობილ ქვეყანას ჩვენსას, გვართმევენ ამ კეთილდღეობებს, რომლებიც პირდაპირ მოჭრილია ეროვნულ ინტერესზე და ვითომ აი ლამის უკვე დედა აღარ გვყავს, ჩავიძირეთ და ეს ყველაფერი არის ვიღაცის გადამთიელის ბრალი იქედან, ევროპარლამენტიდან. კიდე ერთხელ ვამბობ რა და გულახდილად ვამბობ ამას, რომ მე არავის არ ვცემ თაყვანს რა. მე პირველ რიგში გამოვდიოდი და გამოვდივარ ჩემი ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან, მაგრამ ხო არსებობს შედარებითობა, რომ რამდენჯერ უნდა ამოეფარონ ეს ნაცები და ქოცები ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობას, რამდენჯერ უნდა აიფარონ ეს საცოდავი ხალხი და რამდენჯერ უნდა გააპრაონ. თავისი ბინძური პოლიტიკური უკანალი ქართველი ერის და ქართველი ხალხის კისერზე. აი გულახდილად გეუბნებით, ეტყობა ამას ვერავინ ვერ დაფვრის რა. იმიტომ რომ სულ ასე არის სამწუხაროდ, იმიტომ რომ ესენი იქცევიან ასე და ამ ყველაფერს არ აქვს გამართლება, თორე მოდი რა, პატარა თანაფარდობა აიღეთ, კაცო, მე მარტო ხო არა ვარ ამ ევროპაში და მე მარტო ხო არ ვცხოვრობ რა. არიან ადამიანები საქართველოდან, რომლებიც ჩემზე ადრე წამოვიდნენ, არიან ადამიანები, რომლებიც ჩემს მერეც წამოვლიან, არიან ადამიანებიც, რომლებიც ჩემამდეც იყვნენ, რომლებიც ჩემ დროსაც წამოვიდნენ და ყველა ხედავს რა იმ დიდ სხვაობას, თუ ცხოვრების დონე ავიღოთ რა, ნუ ვილაპარაკებთ პოლიტიკაზე რა, ცხოვრების დონე ავიღოთ კაცო. აქ საქართველოში უკვე 60 წელს გადაშორებული ადამიანი ითვლება საკუბოედ რა. ეს არის ის რეალობა, რომელიც ამ ხელისუფლებებმა შემოგთავაზეს და 30 წელზე იქეთ თუ გადაცდი 30 წელს უკვე მოხუცად ითვლები და სამსახურისთვის აღარ ვარგიხარ და უარგისი ხარ. ეს არის ჩვენი რეალობა. აი ესეთი დოვლათი შექმნეს საგებმა და ესეთი სამოქალაქო გაგება და შრომის სამართალი რა იცით დაცული, თუ სადმე მუშაობ, მუშა კი არა ხარ მარტო ხარ ჩვეულებრივი მონა. აი ეს არის ამათი შექმნილი პოლიტიკა, რომელიც შექმნა ჩიჩილაკამ, რომელიც შექმნა ზეგანვითარებულმა ექვთიმედ წოდებულმა ბიძინა ივანიშვილმა მეცენატმა და რომელმაც გაყიდა საქართველო მისი მდიდარი წიაღისეულით და რომელმაც შექმნა ქვეყანაში ისეთი სამართალი, სადაც მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა დატოვა ოპოზიციაში და ვისაც პოტენციალი ჰქონდა მინიმუმ პოლიტიკური ოპონირება გაგვეწია მისთვის განა პოლიტიკური ტრიბუნებიდან ღმერთმა დამიფაროს, არასდროს არ მდომია იმ პარლამენტში ყოფნა. სულ სამჯერ გამოვედი სიტყვით და მერე მიხვდა რომ ეს საშიში ვიღაცაა, დედას გვირტყნავს აქო და ჯობიაო საერთოდ აღარ შემოუშვათ იქო და აღარ მიშვებდნენ. მერე რომ სამოქალაქო ტრიბუნა დამეკავებია და ქოცები და ნაცები მელანძღა იმ ფიქციისთვის, რასაც ჩადიოდნენ. აი ამათმა დატოვა ესენი ხელისუფლებაში და ხელისუფლებაში ვინც დარჩა დატოვა ოპოზიციაში შემოინახა ესენი რა. და ეხლა როგორ გგონიათ თქვენ ვინც ნამყოფები ხართ, ვინც გადები ხართ ელემენტარული ცხოვრების დონეს ევროპულ სახელმწიფოებში. გადახედეთ მოხუცებს, როგორ ცხოვრობენ, სად იცეკვონ, სად გაერთონ, როგორ გაატარონ მათი დრო, რა იქნება მათთვის საინტერესო. ასეა, ადამიანი ყოველთვის ფიქრობს იმაზე, რომ როდესაც ის ასაკში შევა, შემდეგ სახელმწიფო როგორ დაუბრუნებს ამ ყველაფერს. რას ლაპარაკობთ? ხალხო, საქართველოში სოფლებია დაცლილი. საქართველოში ბავშვი სკოლაში აღარ დადის უკვე სოფლებში და მამალი აღარ ყივის და აღარ ტიდის იმ ეზოებში ბავშვები დაღუპულია ყველაფერი. ხმა არ ისმისო, მწუხარ თუ ბატონებო, ჩემი ხმა არ ისმის, მოდით ერთს კიდე მოვხსნი და შევეცდები რომ დავამაგრო ისე რომ და დამიდასტურეთ ჩემი ხმა ეხლა ისმის თუ არ ისმის. იმიტომ მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს ყველაფერი. აი რა არის იცი? კიდე ვაგრძელებ რა ამ გამოსვლას ჩვეულებრივ, იმედია გასწორდა პრობლემა. საქართველოში, ჩვენს ქვეყანაში, ჩემო კარგებო, გაჩნდა ფეოდალური კლასი. ჩვენ საუკუნეში, სადაც რაკეტით დადიან, ეგერე? სხვა პლანეტებზე, მთვარებზე ჯდებიან, აგერ მარსზე გაუშვეს ის არა ქვია, თანამგზავრი და ასე შემდეგ. საქართველოში გაჩნდა ფეოდალური კლასი, ძალიან მძიმე კლასი. და ამ კლასს ქვია ბიძინა ივანიშვილის ფეოდალიზმი. ეს არ არის ჩვეულებრივი შემთხვევა, ეს არის ძალზე კრიმინალური შემთხვევა. მე ვფიქრობ, რომ ამას ეს როგორ გადაიყოლებს ქართველ ერს, ეს ჩაგვძირავს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ შეხედეთ თუ არ გჯერათ ჩემი. თქვენ თუ რაღაცა, აი ოპონენტები ვინც ახართ და ვინც რაღაცას დამაბრალებს იქედან და აუ შენ რას ლაპარაკობ, ეს ასე არ არის. ძალიან მარტივ რაღაცას გთავაზობთ იმისთვის, რომ შეხედოთ რეალობა და რაში მდგომარეობს ეს რეალობა რა. დააკვირდით ამათ შვილებს, ფეოდალების შვილებს. დააკვირდით ბერა ივანიშვილს, დააკვირდით იმ გვანცა ივანიშვილს, დააკვირდით იმ ცოტნე ივანიშვილს, დააკვირდით იმ ის მესამე რო ყავს კიდე რაღაცა. დააკვირდით გომელაურიშვილს, დააკვირდით იზორიაშვილს, დააკვირდით იზორიას ცოლს, დააკვირდით ამათ. ყველა ზის სახელმწიფო ბიუჯეტზე, ყველას აქვს იმის სურვილი, რომ თუ რაღაცა ვიღაცისგან ეწყინა, დააზვანო კოს და უთხრას მამამისის დაცვის სამსახურის ობროს წადი და მოსპე, წადი და გალახე, შენ ჩემი ცოლი ხარ, значит შენ ავტოკომპანიაში იმუშავებ, მაღალ თანამდებობაზე დაცვის სამსახურის უფროსად. ესაა ფეოდალიზმი, მეტი კი არაფერი არ არის. და ამათ სურთ მერე აი სესია შუშვილის დააკვირდით, აგერ რა უშიშროებაში იმხელა თანამდებობაზე დასვა. დააკვირდით რა ხდება? თვითონ მიდიან შვილები მოდიან. მერე შვილები წავლენ და იმათი შვილები მოვლენ და მამიდან შვილს, შვილიდან შვილი შვილს და ასე გაგრძელდება ყველაფერი. ეს არის ფეოდალიზმი. აი ეს არის უბედურება, თუ არა ცუდი და კარგი ყველგან ხდება. მაგრამ შედარებითობა ხო არსებობს რა. არ გვინდა ევროპული კულტურა და ევროპული წესრიგი? შეიძლება აქ ბევრი რაღაც არ არის სწორი და კარგი. მე მაგალითად ბევრი რაღაცა არ მომწონს, მაგრამ განა ეს რაც არის აქ და რაც ახლა ქართულ ოცნებას არ მოსწონს. ქართული ოცნება იძლევა ამაზე უკეთეს რამეს? აი ერთი მაგალითი მითხარით. რას იძლევა, რის მაგალითს იძლევა? ბერამ რო გალახოს მისი თანატოლები მამამისის დაცვის სამსახურის უფროსის მეშვეობით? თუ იზორიას ცოლი რო დასაქმდეს იქ ნავთობკომპანიაში, თუ გომელაურის შვილი რო წამოვიდეს გერმანიაში საელჩოში იზორიასთან რო დაჯდეს, გადმობარგებულ იზორიასთან და ჩვენ ვნახეთ საშინელებები, როგორ ექცევიან ქართველ ემიგრანტებს გერმანიაში. ლამის მთელი გერმანია დადგა ფეხზე, იმიტომ რომ შრომის სამართალკოდექსის ყველაზე მნიშვნელოვანი ფორმები ირღვეოდა ხალხო და ეს რატო იცი? ელჩი ყავს ისეთი და იზორიაშვილი ყავს ისეთი, რომ საქართველოს მოქალაქეები სულ ერთ ადგილზე კიდიათ. მთავარია სახელმწიფო სუბსიდიით ისარგებლონ. და ეს რა ესაა ფეოდალიზმი? მეტი კი არაფერი არ არის. მერე რა ვიღაცა რაღაცა კიტრის ფაბრიკაში იქ მუშაობს და მისი უფლება დაირღვა, სულ არ კიდია იზორიას იმას რა ქვია, შვილს და გომელაურის შვილს და თავად იზორიას. მთავარია ამათთან ხო ყველაფერი შედის ისე როგორც შედის. ამათთან ხო ყველაფერი მოწესრიგებულია ისე ფინანსურ საკითხში. ამათი ცოლები ხო ვაჭრობენ ევროპაში, თუ დაიხურება მისი დედაცვათინი. მთავარია ხელისუფლება არ უნდა დაკარგონ. ძალაუფლება არ უნდა დაკარგონ, წყარო არ უნდა დაკარგონ იმ სიმდიდრის. თუ დაიკარგა ეს, დაიკარგება ყველაფერი. ახლა როგორ გონიათ თქვენ? როგორ გონიათ თქვენ? ესენი მიცემენ ნაციონალურ მოძრაობას იმის უფლებას, რომ ამათი ცოლების, ამათი შვილების, ამათი საყვარლების კეთილდღეობა ჩაანაცვლოს ჭიჭეია ვასაძის ცოლების, საყვარლების, მეგობრების, ანიკა მელიას საყვარლების, მეგობრების და ძმაკაცების და შვილების კეთილდღეობამ არ მისცემენ. ეს არის ბრძოლა სოციალური სტატუსისთვის, ეს არ არის ბრძოლა ქვეყნისთვის. რაზე უნდა ვილაპარაკო ახლა ვიღაცას რაღაცას თავში ურტყამენ იქ? ურტყამენ 100 არ ურტყამენ 30 წელიწადია ეგენი ერთმანეთს. რტყმევა რა არის, კაცო, პატარა ხანში მოკლავენ ეგენი ერთმანეთს, მაგრამ ჩვენ რა, ქართველ ერთს რა, ქართველ ხალხს სადაა გამოსავალი, აგერ ბატონი წერს. სადაა ჩემო კარგო გამოსავალი და მე გეტყვი სადაა გამოსავალი, ის რომ მაგ შეკითხვას დასვამ შენი სახელით და არა რაღაცა შავ-თეთრ სურათს ამოფარებული ფოტოთი, ის რომ საზოგადოდ დაიწყებ აზროვნებას იმაზე, რომ არ არის რა, ეს ვიღაცის საქმე კი არ არის, ეს აი თითოეული ჩვენგანის საქმე. და უნდა გამოვიდეთ ამისთვის, რომ ამ ყველაფერს სათავეში არ ჩაუდგეს გვარამია, ხაზარაძე, ანადოლიძე გარყვნილი და ასე შემდეგ. და ამათმა არ აიღონ ხელში ინიციატივა. აი სად არის გამოსავალი, მაგრამ არა, ბევრს ამის გაკეთება და გაგება არ უნდა. ბევრს რა უნდა, იცი? ბევრს უნდა, რომ აი თუ მერე რა, რაცო მოიცა ასე ყოფილა. აი მოიცა, მოვა ის ხაზარაძე, ვნახავ იმის დირკას, გავლოკავ იქ, მე კარგად ვიქნები, სხვისი დედაც არ მოვტყან. აი აქ არის უბედურება. აი აქ არ არის გამოსავალი. გამოსავალი რაშია, იცი? მე მინახია გამოსავალი რაშია და როგორ არის ეს ევროპულ სამყაროში მოწყობილი. გეტყვით როგორ არის მოწყობილი. მე მომსწრე ვყოფილვარ ხელისუფლების წინააღმდეგ გამოსულ აქციებზე დავკვირვებოდი საზოგადოებას. საერთოდ არ იცნობენ ერთმანეთს. წარმოდგენა არა აქვთ. ვინ არის ეს, ის ვინ არის, რა პროფესიისაა, ხვადაზე რას გააკეთებს, რა სექსუალური ორიენტაციისაა, ვის ვინ უყოფს, სად უყოფს, როგორ უყოფს. არ იცნობენ საერთოდ. მოდიან, ნგედიან და არ აძლევენ არავის იმის უფლებას იყოს პრეზიდენტი იმ აქციის. აი რაშია გამოსავალი. ამ ჯგუფიდან იკრიბება მთავარი კრებსი და ერთ-ერთი ადამიანი ამ ყველაფერს აცხადებს, რისთვის არის ის საზოგადოება იქ მისული. მე ესეთი რაღაც არ მინახია საქართველოში. საქართველოში წარმოუდგენელია საზოგადოებრივი მასა შეიკრიბოს, იქ ვიღაცა პოლიტიკანი, პოლიტიკოსი კიდე სხვა არის. პოლიტიკანი ის, ვინც სარგებელს იღებს ამ უბედურებიდან, არ გამოტყნაულდეს, არ ახდეს და ტრიბუნად არ გამოიყენოს. მის სასარგებლო ტრიბუნად, რომ ვიღაცამ მერე თქვას, რომ აი გვარამიამ ეს განცხადება გააკეთა, მელიამ ეს განცხადება გააკეთა, ეს არაფერი არ არის. რაც დღეს ხდება, ეს არ არის საქართველოსთვის ომი, ეს არის ურთიერთკლანური დაპირისპირებები. მე გირჩევთ თქვენ ამ ყველაფერს გაემიჯნოთ. მე გირჩევთ ამ ყველაფერს გაემიჯნოთ, იმიტომ რომ ზუსტად ის გვარამიები, ზუსტად ის ნიკა მელიები და ხაზარაძეები ხვალ მოვლიან, გააკეთებენ კოლაბორაციას თუნდაც ევროპულ სამყაროსთან, ნახევარ ფულს ისედაც დარჩენის და ჩვენ სიმდიდრეს, რა თქმა უნდა, თავისი ჯიბის გავლით, ისე რომ ცხიმი მაგათ დარჩეთ, გამოიტანენ იქ, სადაც არს და სადაც აქამდე გამოქონდათ. ხალხისთვის არ იქნება არაფერი. ხაზარაძე, რომელმაც გაძარცვა, დედა უტირა, რა ვიცი რა არ უქნა ქართველებს, გულახდილად გეუბნებით ამას, დღეს დამდგარა იქ ეს ნაძირალა და პატრიოტული სახელებით ლაპარაკობს და ემაშვება კაცს, რომელსაც ბორჯომი ქონდა მისაკუთრებული. რო ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით, თუ ჩვენ პატარა ქვეყანაში კეთილდღეობა გვინდა, რატო არ უნდა იყოს იმ ბორჯომიდან შემოსავალი თითოეულ ოჯახში, თითოეული პენსიონერის ფონდში, რატო არ უნდა აძლიერებდეს სახელმწიფოს სიმდიდრე მისი მოქალაქის კეთილდღეობას? ძალიან ბევრი ეკონომიკური მოდელი შეიძლება იქნას განხილული ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ და ჩვენი ღირსეული სიბერის რა არის? ქოცებს ვეკითხები ბიჭო, რა არის ღირსება? თქვენ იცით რა საერთოდ რას ნიშნავს ღირსება? რა ღირსება? შენ რო 10,000 ლარს იპარავ ბიუჯეტიდან და ჩვეულებრივი ადამიანისთვის პენსიონერად 200 ის რო გენანება ეს არის? რევოლუციას რო იძახიან ეს წყლები, ვინ მოდის მერე, აი ეს არის. რევოლუციას მე ასეთი ფორმით, ჩემო მეგობარო, რევოლუციის მომხრე არა ვარ. ზოგადად ისე მე რევოლუციის მომხრე თავიდანვე ვარ, მაგრამ თუ ამ რევოლუციას გააკეთებს უბრალო ადამიანები, კი, მაგრამ თუ ნაციონალური მოძრაობა შეეცდება ამას, ამის ჩანასახშივე მომხრეც არა ვარ. ისინი ვერ გააკეთებენ რევოლუციას, ძალიან მარტივად გეტყვით. მანამდე ყველას გთხოვთ, რომ მოიწონოთ და გამოიწეროთ. რამდენი მოიწონებთ და დააკლიკებთ ამ ვიდეოს ხელს, იმდენს ექნება შესაძლებლობა გავრცელდეს და ნახოს ეს ყველაფერი და კარგი იქნება ეს ყველაფერი. ესენი ვერ გააკეთებენ რევოლუციას, ეს წარმოუდგენელია, ბოდიშით ყველა ემას ვერ ვკითხულობ რა კომენტარს, მაგრამ ამას უპასუხებ ამ შეკითხვას. გმადლობთ ყურადღებისთვის, ვინც უყურებს ამ ბლოგს კიდევ ერთხელ. რა არის, იცით? ესენი რატო ვერ გააკეთებენ ამ რევოლუციას გეტყვით. ბიძინა ივანიშვილს ძალიან ძლიერად აყავს პოლიციური სისტემა მოწყობილი, ისეთი ძლიერად არა, აი ქვეყნის ინტერესი გადაწყვიტოს და სახელმწიფო ინტერესი და ერისი პერისი. მაგრამ ნაცმოძრაობა რო გალახოს. ქოცების მოღალატეები რო დასაჯოს, ვინც აყავს იქ შიგნით. რომ მართოს პროცესები, ვიღაცას დუბინკით აუწითლოს თეძვები, საჯდომი და ასე შემდეგ. ამის საშუალება ბიძინა ივანიშვილს აქვს. დამიჯერეთ რა. და გაგეხსენებთ ერთ ძალიან კარგ ფაქტს ჩვენი გენიალური პოემიდან ერთვის ტყავს ნინად. უხსა მორჩილებს ყოველი იგიცა ვინ ორგულია. ანუ რისი თქმა მინდა, იცი, ბიძინა ივანიშვილი ყიდულობს, ჩვეულებრივ ყიდულობს ნაციონალური მოძრაობის მთავარ აქტივს, ნაყიდი ყავს უკვე ეგენი. ხო და ეხლა რისი უნდა ეშინოდეს, სადაც უნდა, როგორც უნდა, აი როგორია, იცი? მართლადი ბომბის პრინციპი რა არის, ნაღმის პრინციპი რა არის, იცი? პირადი შემადგენლობა მოწინააღმდეგის, როდესაც მოდის და აკეთებს გადაადგილებას რა დანაღმულ ველზე. არის მექანიკური მოქმედების ნაღმები, რომელსაც შეადგამ ფეხს და იწყებს მოქმედებას, გინდა ესე იყოს ტანკი ფეთქდება. მაგრამ არის ისეთი მოქმედების ნაღმები, რომელიც დისტანციურად ფეთქდება და მას ყავს ოპერატორი, ის აჭერს კნოპკას ხელს და მოქმედებაში მოყავს ეს ამ ფეთქის საშუალება. მე როგორც სამხედრო ამას გეუბნებით ცოტა ტაქტიკურად რა. ნაციონალური მოძრაობა და ესენი ეს პროპოზიცია ზის ბიძინა ივანიშვილის აი ესეთ ნაღმზე რა, ტაქტიკურ ნაღმზე, ამას გეუბნებით გულახდილად, ნებისმიერ დროს ბიძინა ივანიშვილს როცა მოუნდება, ეგრევე დააჭერს ხელს და ეგრე აფეთქდება რა. აი ამის თქმა მინდა რა. ესენი დალაპარაკებულები არიან პარლამენტში ეს ჩახსნა სიების რაღაც ეს რა არის, იცით? აქამდე ფულიც ქონდათ აღებული ამათ ყველას პარლამენტში რომ შევიდოდნენ. უბრალოდ ზოგს არ ყოფნიდა ეს თანხა და იმას, ეხლა მომენტები შეიცვალა. და მომენტები როგორ მიდის, იცი? ეხლა ესენი ეპრანჭებიან აქ ევროპარლამენტში ხალხს, რომ. დედა რა ხალხი ვერ შევდივართ იმაში პარლამენტში, რომ თუ არა გავატარებდით იმ პოლიტიკას, რაზეც ევროპა გვეუბნება ჩვენ. ჩვენ აი უბრალოდ საშუალება არა გვაქვს ბიძინა ივანიშვილი გვიშლის ხელს. ამ დროს ამას ვინ ამბობს? ბიძინა ივანიშვილთან ნამყოფი ხიდაშელი, ბიძინა ივანიშვილთან ნამყოფი ანა დომიძე, ბიძინა ივანიშვილის მთავრობაში ყოფილი დავით უსუფაშვილი და ბიძინა ივანიშვილის ფინანსური პარტნიორი ხაზარაძე. ხალხო რა ხდება? მის დედა ვატირებ, ბრმები ვართ? არავინ არ იტყვის, არ გამოვა დედაჩემი ბოზიაო. ბიძინა ივანიშვილი არ იტყვის რა ბიზნესი აკეთა ამ ხალხს საგეთო. არ იტყვის, იმიტომ რომ ძალიან მარტივი ფორმა ის ხელისუფლებაში ზის, მას არ ჭირდება საკუთარი თავის კომპრომიტირება. არც ისინი არ ამბობენ ამას, იმიტომ რომ რა უნდა გასცენით საზოგადოებას, რა უნდა უპასუხოთ. რა, გუშინ კაი იყო ბიძინა ივანიშვილი და დღეს ცუდია ბიძინა ივანიშვილი? თუ რა ვქნათ, ეხლა ისე დავიქეცით ჩვენ 3 მილიონი კი ვართ ქვეყანაში დარჩენილი, მაგრამ 3 მილიონ კაცში არ მოიძებნება ისეთი ადამიანი, რომელმაც შეიძლება შეცვალოს ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი? თქვენ მართლა ასე გონიათ? მართლა ამის გჯერათ, რომ არ მოიძებნება ქვეყანაში ისეთი ადამიანები, რომლებმაც უსუფაშვილი შეიძლება შეცვალოს? ან იდიოტი ბერძენიშვილი? ან ბოზი ანა დოლიძე? ან ჩათლახი ხიდაშელი? ან უთახსირესი ეკა ბოსელია? მართლა ასე გონიათ თქვენ ეს? რა თქმა უნდა არსებობს. აბა რა ხდება? ის ხდება, რომ არავინ ამდენ პატიოსან ადამიანს ქვეყნის სათავესთან არ მიუშვებს. თუ არა მერე ხო ყველაფერი შეიძლება მართლა შემოbrunდეს იმისკენ, რასაც ქვია ეროვნული ინტერესი და ხალხის ინტერესი. რა თქვენ, ბიჭო, მაგის დედა ვატირე საქართველოა. საქართველოა. ამ ქვეყანაში გასვენებაში თავი კაცი რო დადგება, ხო? დაწყებული სუფრის გაშლიდან, დამთავრებული სუფრის ალაგებამდე, საჭმლის გაკეთებამდე, მოტანამდე, მიტანამდე, იმამდე ყველაფერს აგვარებს. და მას არა აქვს ინსტიტუტი შეიძლება დამთავრებული რა. პროცესები სხვა იქ არაფერი არ არის მეტი საჭირო. პრეზიდენტი გავხდები და ამისთვის სკოლა უნდა დავამთავრო, იმის რომ პრეზიდენტი გავხდე. აი ეხლა რაც შეეხება ივანიშვილმა რომ კიდევ ერთი იდიოტი დანიშნა პრეზიდენტად, ეს ყაველაშვილი. მე ამაზე კი არა მაქვს ლაპარაკი, ამას კი არ ვამართლებ. უბრალოდ ივანიშვილის ერთადერთი საკრალური თვისება არის ის ნდობა. ნდობა. და აქამდე როგორ იყო, იცი, ივანიშვილი თავის ფულს, რომელსაც ყველაზე მეტად ენდობა, უფრთხოდა და დანიშნა ამერიკის დავალებით მარგველაშვილი. მერე ევროპის დავალებით ზურაბიშვილი. ერთსაც ეჩხუბა, მერე მეორესაც ეჩხუბა. და ეხლა დანიშნა კაცი, რომელსაც ყველაზე მეტად ენდობა და არავისი არ არის. მისი ჯიბია პირადად რა. აი, ორჯერ თქვენი გავითვალისწინდა, ახლა თქვენი დედაც მოვტყან, ახლა ჩემი უნდა გავითვალისწინო. ჩემი ფულია ამ ყველაფერში დახარჯული ეუბნება, სულ მკიდია თქვენი იზოლაცია. არა აქვს პრობლემა. ასე გონია, ასე ამბობს, რომ მათთვის არ არის პრობლემა და დამიჯერეთ რა, კალაძის ცოლი რო ვერ წავა ევროპაში, კუჭი არ ეშლება. რო ვერ წავა იზორიას ცოლი იმაში ევროპაში, დედა მოეტყნება. რო ვერ წავა და რო ვერ იშოპინგებს ამათი გომელაურის ჩათლახი შვილი ევროპაში, შეიძლება ცუდად გახდეს. აი როგორი მომენტებია რა. ამათ მოხვდათ კრიტიკულ მომენტში. ერთადერთი ძალა, მართლა რასაც მივესალმები და აქედანაც წერილებსაც დავწერ კაცო შესაბამისი მიმართულებით, როგორც პოლიტიკური დევნილი და როგორც ორგანიზაციის მქონე თავმჯდომარე პირი, რომელსაც ბეჭედი გამაჩნია იურიდიული ზარით. და მივმართო, თუ რამეს აკეთებენ, გააკეთონ დროულად. და გასაკეთებელი რა არის, იცი? ნაზი თამაშები კი არ არის, აი ძალიან გთხოვთ, რომ იმას ქნათ, რა ქვია, დაასანქციროთ საქართველოს ხელისუფლება. აქამდე რატო არ არის საქართველოს ხელისუფლება დასანქცირებული? აი ამიტომ გაუჩნდა ქართულ ოცნებას იმის ეგრეთ წოდებული ილუზია და იმის ბერკეტი, რომ იძახოს, რომ აი ესა ჩვენ გვაშანტაჟებთ. აი ერთხელ ეტყვი არ გააკეთებ, ორჯერ ეტყვი არ გააკეთებ, სამჯერ ეტყვი არ გააკეთებ, მერე იტყვის რომ გაშანტაჟებ. გაშანტაჟებს. ჩადგა ეხლა და იძახის რომ გაშანტაჟ. თუ რამის ტრაკი გაქვთ, გადაიქით და დაასანქცირეთ ეს დედამოთხმულები. თუ არა და ბიძია, 4 წელიწადი თქვენ ინტერესს და თქვენ რგოლს და თქვენ პოლიტიკას კი არა, შვილი დედას რომ მოშორდება, მერე ზოგ შვილს დედა აღარ უნდა და ზოგ დედას შვილი აღარ უნდა. 2008 წლამდე ფერმე დაგიხურათ კარები. რატო გააკეთა ეს ყველაფერი? დაგიკეტათ იმიტომ, მე ეგენი კიდევ ერთხელ ვამბობ, ბიჭო, არ მეცოდებიან ესენი, დედა მოტყნიათ ამათ, მაგრამ არც ხაზარაძე, არც ივანიშვილი, არც გომელაური, არც კალაძე, ესენი არ ჩაიყოფენ. ჯიბეში ხელს და არ იტყვიან, უი ფული არა გვაქვს, შვილო, რა გვეშველება, აი ეხლა ჩვენ უი ვერ ვიზამ, ამას ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ნუ რა პრობლემაში ვინ არის, იცი? ქართველი ერია პრობლემაში. მათხოვრად ქცეული ქართველი ერი, რომლის 2 800 000 კაცი გაყრილი არის ემიგრაციაში და პატრონი არა ყავს, რომ ვიტალურად შვილებს ლუკმა მიაწოდონ, კაცო. აი ეს არის უბედურება და პრობლემა ვის შეექმნება, იცი, ევროკავშირთან ურთიერთობების გაწყვეტით? არა იმ ადამიანებს, გახარიებს და იმ ნაძირლებს, რომლებიც ჯერ პრემიერები იყვნენ მათხოვარი ქვეყნის და 200 ლარიანი პენსიონერების და რომლებმაც ევროპაში, აგერ საფრანგეთში მილიონიანი სახლი იყიდა გახარიაშვილმა. გესმით თქვენ? და პანსიონში ასწავლის აგერ. პრობლემა ამგენის და ამგენის შვილებს კი არ შეექმნება. პრობლემა შეექმნება ვის შვილებს, იცი? ვისი დედებიც აქ წამოსულები არიან. მონურ შრომაში იმყოფებიან. თქვენ კიდე არ იცით რა წვალებაშია ხალხი. აქ რა კონკრეტულად ევროპაში, თუნდაც იტალია აიღეთ რა, ყველაზე დიდი ემიგრაცია საქართველოში იტალიაშია ევროპაში. რა მდგომარეობაში იმყოფებიან იმ საქმეს, რასაც ქართველი აკეთებს იტალიაში, არასოდეს იტალიელი იმ ფასში არ გააკეთებს. ეს არის ჩვეულებრივი მონობა. მაგრამ როგორი მონობა? ესაა თვითნებური მონობა. ვიღაცას უხარია იმიდანო ვიზების გათიშვის წინააღმდეგო იტალია მიცა ხმაო და კი, მე ძალიან მიყვარს იტალია, ძალიან მიყვარს იტალიელები, ბევრი მეგობრები მყავს მათ შორის, მაგრამ იმ იტალიას აწუხებს მისი ამბავი. ის რომ ტრაკის მბანელად იტალიელს იმ ფასში ვერ დაასაქმებს. მის მიმართ სხვა სოციალური პაკეტი ტრიალებს და არა იტალიელის მიმართ აბსოლუტურად სხვა მიდგომები აქვს. იქ არის მარტო დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის ვალდებულება და არა ის სოციალური სამინისტრო, რომელიც ვალდებულია თუ ხელფასქვევით შემოსავალი იქნა არეგულიროს მისი მოქალაქის კეთილდღეობის საკითხები. ჩვენ ამას ასე ამ დონეზე არავინ არ გვეუბნება. ჩვენ რაღაცა უაზროდ გვიხარია და უაზროდ გვწყინს. აი ესა, თორე ის კი არ არის, მე იმას კი არ ვამბობ, რომ იტალიელები ცუდია და იტალიელებმა და გადაარჩინა საქართველო ხალხო. ერთი ვიტალური შიმშილისგან გადაარჩინა ამდენმა ემიგრანტმა ქვეყანა, მაგრამ ამავდროულად ამდენმა ემიგრაციამ გააღატაკა სენტიმენტებიდან, დედაშვილური გრძნობებიდან დაცალა საქართველო. საქართველო ასე ღარიბი, როგორც დღეს არის, არასოდეს არ ყოფილა მორალურად. და გამოდის ეს ნაბიჭვარი ეს ჭიჭილაკა. ლექტორი ყოფილა თურმე. და რაღაცის გაჩერებაზე ისე ლაპარაკობს, რომ ვითომ უკეთეს თავაზობდეს ქართულ ხალხს რა. საქართველოს თქვენი ფული არ ჭირდება, საქართველო ყველაფერს თვითონ გადაიხდის. რას გადაიხდის? ჯერ თუ რამე რა სადმე არ მიდიხარ რა და თუ არ გინდა ეს ევროკავშირი და თუ შენთვის მიუღებელია ეს ყველაფერი, რა ნაკისრი ვალდებულებების შესრულებაზე ლაპარაკობ? თუ ვიღაცა განშანტაჟებს, თუ ვინმე იმას გეუბნება უკანაში უნდა გიხმარო, თუ იმას გეუბნება წადი თუ არა დაგაქცევ, რევოლუციას გაგიკეთებ. მაშინ ბიძი აღძარი სისხლის სამართლის საქმე სახელმწიფო გადატრიალების მუხლით და დაარქვი ამ ყველაფერს თავის სახელი, მაგრამ ამის ტრაკი თქვენ არა გაქვთ ეს გააკეთოთ. როც იყოს ესეთი შემთხვევა. ამიტომ ჩვენ ყველაფერს შევასრულებთ, მაგრამ ღირსებით ევროპაში. რა ის ღირსებით, ბიჭო, პენსიონერი შიმშილით იკვდება, გაეროს მონაცემებით 800 ბავშვი იკვდება ქვეყანაში მშიერი და მარტო კობახიძის, მარტო იძორიას, მარტო იმის შვილებია მაძღარი კალაძის დანარჩენი ვინ? სად არის ბედნიერი ქართველი? გინახია კალაძის მართლა შვილები ბედნიერად უმყოფოს კაცო, მაგრამ იმ კულულებზე რო ეფერება ეგ და მის შვილებს ეხუტება, იქნება სხვა მამასაც უნდა მის შვილს ჩაეხუტოს რა. აქ საქართველოში მამას ამის ფუფუნება არა აქვს. რატო არა აქვს? იმიტომ არა აქვს, რომ ამათმა შექმნეს ესეთი პოლიტიკური გარემო. ეს არის რეალობა. რა. ამიტომ მე ვერავის ვერ დავუწყებ აქედან ჭკუის სწავლებას, მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ არის ომი, ომი საქართველოს, ბრძოლა საქართველოს, საქართველოს გადასარჩენად არის ეს ყველაფერი. ეს ალბათ მოიტანს პატარა ხანში იმას, რომ ჩვენი ქვეყანა გახდება იზოლირებული. ამ სამყაროდან. მე არ ვიცი უკეთეს რას შესთავაზებენ, ალბათ ეტყობა ვაშლის გატანას კრასნოდარში. არა ვარ რადიკალური თუ იქედან ჩვენ ქართველებს გვექნება ამაზე მეტი ფინანსური ხელშეწყობა, რა უნდა გქონდეს, რუსეთი ომშია. რუსეთი ურთულეს ეკონომიკურ იმას გადის, კი მიუხედავად იმისა, რომ ის დიდი გეოპოლიტიკური ქვეყანაა, მას შეუძლია ძალიან ბევრი რამის გაკეთება, მას მისგან და მასთან სწორი ურთიერთობით ალბათ შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცის მიღწევა. მე ამას არ უარყოფ, სწორი ურთიერთობით. მაგრამ როცა შენ ღირსება არ გაგაჩნია, როცა შენ თავმოყვარეობა არ გაქვს, როცა შენ შენი ერის და ხალხის ქურდი ხარ, შენ რუსეთთან პოლიტიკას დაალაგებ კი არა და ამ პატარა იმ ჩაჯმულისთვის ვერ მოგივლია რა, რასაც 3 მილიონ რაღაცამდენი ადამიანი ქვია, რომელიც არის ყველაზე დიდი მეგაქალაქების ერთი უბნის მოსახლეობა. აი ეხლა მიწევს ვიღაცა ალტინფოზე რას ვფიქრობ? ამაზე ძმაო მე ნაფიქრი მაქვს, ესენი არიან ხელისუფლების ბოზები, მაგათმა გააკეთეს კონსერვატიული იდეისთვის ყველაფერი ცუდი, რაც შეეძლოთ გაეკეთებიათ დღეს იმყოფებიან პასიურ რეჟიმში, მერე გადმორთავს ბიძინა ივანიშვილის უშიშროების სამსახური აქტიურ რეჟიმში, მე ლაპარაკი მაქვს ეგრეთ წოდებულ გლავარებზე იქ. თუ არა, დანარჩენი ეხლა მე თუ კონსერვატორი ვარ, ღირსება გამაჩნია და ჩემი მორალი მაქვს, მე 100 წელი არ წავალ და ვიღაცა ნაბოზვარს და ტრაქში მოტყნაურეს არ დავუჯდები პირდაპირ ეთერში. მაგრამ ბიძინა ივანიშვილს რო ჭირდებათ, მაშინ უჯდებიან და უყურებთ მერე მახარაძეებს და ამ იაგო ხუჩიებს ერთ ნავში. ერთი ლოდკა ეს რუსული ენით რო ვთქვა რა, ერთი მხარეს მიცურავს მარტო ბიძინა ივანიშვილის ტრაქში. ესაა რეალობა, ამას ვფიქრობ ალტინფოზე. კი არ ვფიქრობ და ვიცი. და ამას რასაც ვიცი გეუბნებით რა, კიდე ბევრი არიან მაგ. ჩამონათვალს ეხლა არ დავყვები და მაგის კუდი ზოგი საპატრიარქოში დევს და ზოგი ეგ ეგრეთ წოდებულ პრესაში და ეგრეთ წოდებულ ტელევიზიაში. აი ეს არის რეალობა. ახლა რაც გინდათ, ჩემო კარგებო, როგორც გინდათ, ეს ყველაფერი თქვენ ისე გადაახურდავეთ, მაგრამ რაც შეეხება ამ კონკრეტულ აქციებს კიდე რა, გალახეს ჟურნალისტი გურამ როგავა გალახეს, იძახიან და აჩვენებენ ხო, დაწითებული აქვს თავი. ბიჭო, ეს გურამ როგავა მე როგორც კომპეტენტურმა პირმა, რომელიც ნამდვილად არ მოვდივარ რაღაცა ბაღიდან რა და ძალოვან უწყებებთან მქონდა შეხება, მქონდა ორგანიზაცია, რომელიც ამ ძალოვან უწყებებს უკეთებდა სამოქალაქო კონტროლს. გურამ როგავა იყო საგარეო დაზვერვის კონსპირატი აგენტი ქოცების და მუშაობდა ეგრეთ წოდებულ სამთავრობო ტელევიზიაზე. ანუ საზოგადო მაუწყებელზე, პირველ არხზე, მარტივად რო ვთქვა. გურამ როგავას უკვეთავდა სახელმწიფო უშიშროება, ინტერვიუ გაეკეთებია ადამიანებთან და მერე მათთან მოეხდინა მათი კომპრომეტირება. მერე აი გურამ როგავას შექმნილი მასალით. დღეს უყურებ გურამ როგავა გადავიდა კეზერაშვილის ტელევიზიაზე და იქედან გურამ როგავა ცემეს. მერე აქციაზე გმირი გახდა გურამ როგავა. ეს ძალიან გავს ჯორჯ ორუელის 1984-ში აყვანილ სიუჟეტს, სადაც გმირის შექმნის პროცესია ასახული. ახლა თუ არ წაგიკითხიათ ეს ნაწარმოები, ძალიან რთულია აქედან აგიხსნათ, მაგრამ აი ესეთი მომენტია რა. და საბოლოო ჯამში რა იქნება, იცი? ეს არის ზუსტად იმპულსური ნაღმი. მერე ეს გურამ როგავა პატარა ხანში რას იტყვის, იცი? კი მართალია, მე მცემესო, მე ოპოზიციონერი ვარ, მე ქოცების შესვლა მინდაო, მაგრამ იქეთ რო ვიდექიო, იქეთ ისეთი რაღაცა ხდებოდაო, რომ რაღა ესენი და რაღა ისენიო და გამომდინარე მე ჩემი პატრიოტული ამბებიდანო მე იძულებული ვარ ეს ვთქვა როგორც ჟურნალისტმაო და ისეთ მადესკრედიტირებელ რაღაცას იტყვის იმგენის მიმართულებით დღეს რო ტრაქში უძვრება, პირდაპირ სისხლის სამართლის საქმე აღიძრება პროკურატურიდან ამაზე. აი ესეთი რაღაცეები ხდება და მანამდე ნდობისთვის გურამ როგავა სახეში ხელს შემოიტყავს და ტრაქში იტყნაურებს რო დაჭირდეს. აი ესეთი მომენტები ხდება. ახლა რა არის, იცი? ძალიან რთულია ამ ყველაფერზე უბრალო ადამიანს დაელაპარაკო, ვინც არ იცის რა ეს სპეციფიკა რას წარმოადგენს რა. კი, დანძრეული გვაქვს რაღაცა წელს, გეთანხმები ძმაო, ძალიან მძიმე სიტუაციაა და ნუ რას იზამ რა აქამდე ეს არ არის ეს ვინმეს კონკრეტულად ბრალი რა, ეს არის მთლიანად ჩვენი ერის ინდიფერენტულობის შედეგი, რომელმაც მოიტანა ესეთი. მდგომარეობა. ძალიან მძიმე, ძალიან უპასუხისმგებლო ადამიანები აღმოვჩნდით. მასაზე ვლაპარაკობ მე. აი, ჩემი ორღობის იქეთ მე იმის მეტი აღარაფერი აღარ მჭირდება და აღარ მაინტერესებს რა. აი ამან მოიტანა ჩემო კარგებო ეს ყველაფერი. წუხვა რო ასეა, მაგრამ ნუ რა ვქნა რა, ხა ესეა და ესეა ფაქტია და ფაქტია. ვერაფერს ვერ ვიზამთ. ვერაფერს ვერ ვიზამთ სრულიად. უკაცრავად თქვენთან კომენტარებს ყველას ვერ ვკითხულობ ამ კომენტარებს და ბოდიშს ვიხდი რა. ბოდიშს ვიხდი რომ ყველა კომენტარს ვერ გავცემ პასუხს. ფული აქვს აღებულია წერენ. რა თქმა უნდა, მე პირადად ვიცი ვინ მიიტანა დაჟე ეს ფული იქ და ვინ ვისგან აიღეს ეს. კი ბატონო. კი ბატონო. ეხლა რაც შეეხება კითხვას სვამენ სააკაშვილთან მიმართებაში, რატო ითხოვს ევროპარლამენტიო სააკაშვილის გამოსვლას. და ეს ჰუმანიტარული მოტივით ითხოვენ ამ ყველაფერს, ყველას ვთხოვ, რომ მოიწონოს გადააზიაროს ეს ვლოგი. აგიხსნით რა. ევროპული სამართლის მიხედვით უბრალოდ არ შეიძლება პატიმარი მოკვდეს ციხეში. იქამდე ვინც არ უნდა იყოს, ხო? ამერიკაში კი, ამერიკაში დენის კანზე და ინექციით უშვებენ იმიერში არის შტატები. მაგრამ ევროპული სამართლის მიხედვით ადამიანის წამება თვითონ მკვლელობაზე მეტი ექვივალენტის დანაშაული. ამათმა როგორ დახატეს? ქვეყანაა დაქცეული. დავიღუპეთ. ჩვენთან ადამიანებს აწამებენ. დიაგნოზი აქვს მძიმე, კაცი ციხეშია. ამ დროს სამოთახიან საუნაში წევს ეს ნაბიჯვარი. და ხელისუფლებამ ისიც კი ვერ შეძლო, რომ აი საჯაროდ, ლუსტრირებულად ბრალი დაედო იმ დანაშაულისთვის, რაც ჩადენილი ქონდა. სააკაშვილი უკან რო არ დაბრუნებულიყო თავისი ფეხით და ამ მცდელობა რო არ ქონოდა იმისი, რომ რაღაცა რევოლუციური ყლეობები ეკეთებია ქართულ ოცნებას, რომ არ გაჩენოდა იმის რეალური შიში, რომ აი ეს მართლა ქმნის დესტაბილიზაციას ჩვენი ხელისუფლების წინააღმდეგ 1000 წელი ხალხო სააკაშვილს თითს არ დაადებდნენ. სააკაშვილი დღეს მათთვის ციხეში არის პრობლემა. ამათ ურჩევნიათ რაღაცა უკრაინაში იყოს, მაგრამ რადგან არის, მერე ვეღარ გაუშვებენ, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის, როგორ გითხრათ, ძალიან ხმელი ფოთოლია რა. ფეხს რო დაადებდათ კაცუნებს. ერთი თუ გაუგე, აი იმიტომ გამოცდილება აქვთ. მაგალითები აქვთ შევარდნაძის მთავრობის. ერთი ფეხი თუ წაუტკაცუნდათ სადმე, თემა დამთავრებულია, ჩავლიან ბოლომდე. ბოლომდე ჩავლიან ეტირებათ ყოფა. ეს იციან. ამაზე სრული წარმოდგენა აქვთ. აბა რა უნდათ? უნდათ ის, რომ ძალაუფლება დაიკავონ, რა თქმა უნდა, ძალაუფლები ხელში და იყვნენ აბსოლუტურად რადიკალულები. ამისთვის მზად არიან ასადის რეჟიმივი ჩაჯდნენ, კორეაში რო კიმ ჩენ ინია, იმასავი ჩაჯდნენ, ირანის მმართველები რო არიან და სულიერი ლიდერები ისე დაჯდნენ და იზოლაციაში მოაქციონ ეს ხალხი, მაგრამ პრობლემა რაში მდგომარეობს, იცით? ჩვენ უფრო დავემგონებით სირიას, ვიდრე სამხრეთ კორეას. თქვენ, აი, ნებისმიერმა თქვენგანმა სასაცილოდაც არ უნდა მოგეჩვენოთ სამხრეთ კორეის მდგომარეობა. სამხრეთ კორეა არის მაწარმოებელი ქვეყანა ბევრი რაღაცის. ბიჭო, იმ რაკეტასაც უაკეთებენ, იმ ქვეყანაში აკეთებენ. შენ ტუალეტის ქაღალდი ვერ გაიკიდები. აგერ ახლა ძალიან პატარა რაღაცას გეტყვით რა და გადახედეთ ამ მოვლენებს და შეხედავთ და მიხვდებით. იმას და ლუკაშენკოს დაცინია ბელარუსის პრეზიდენტს. ისეთია, ასეთია, თუ შეხედე იქ სოფლის მეურნეობა რა დონეზეა. ხო, ევროსტანდარტით ხო არ ყოფილა იქ აწყობილი ყველაფერი, მაგრამ იქ ადამიანს არ შია. დაწყებული მექანიკური მშენებლობა, იქ ტრაქტორ მშენებლობა იყო, რაც იყო, ყველაფერი შეინარჩუნა. და მე აქ ევროპაში ძალიან ბევრი რაღაცა ხშირად მხვდება, რომელიც არის მაგ ქვეყნიდან იმპორტირებული. სოფლის მეურნეობა ძირითადად. აი ეს არის რეალობა. და ჩვენ რა გავაკეთეთ? თურქეთიდან შემოგვაქვს პამიდორი. მე არ ვიცი თქვენ ვის სანქცირებას აპირებთ. მე არ ვიცი ყველაფერი ეს საით მიდის, მაგრამ ეს კარგისკენ არ მიდის. იმიტომ რომ ესენი ლაპარაკობენ როგორც ზეწარმატებული რაღაცა საქართველო 200 ლარიანი პენსიის ხელისუფლება კი არ ლაპარაკობს ამას. ამას ლაპარაკობს აი საფრანგეთის ეკონომიკის, გერმანიის ეკონომიკის ეგრეთ წოდებული ლიდერები, აი ესენი რო იყვნენ ეხლა, თქვენ მართლა ხო წარმოგიდგენიათ, რომ ამათ რაღაცის ტრაკი რო ქონოდათ და გაეკეთებიათ ქვეყანაში. ოფიციალური ბეჭდით დაამტკიცებდნენ ამათ შთამომავლობას ჩვენი ქვეყნის მმართველებად, ხალხო. ახლა რაზე უნდა ვილაპარაკო? მე ვიღაცა ხოშტარიას ხელი მოტეხეს თუ ტრაკში მოტყნეს? აი ეგ არის ახლა ქვეყნის ინტერესი? ის იბრძვის მისი კეთილდღეობისთვის. ის ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ თქვას, რომ იცი რა, მე რა შუაში ვარ, კაცო, მე თავისუფალი ადამიანი ვარ, მე წმინდა კაცი ვარ, იმას კი არ იტყვის, რომ რუსეთიდან ჭამდა ფულს და დღემდე იკვებება მისი ჩათლახი ოჯახი იმ რუსეთიდან, რომელსაც აჯერებს. ესენი არიან ორმაგი სტანდარტების ადამიანები. საქართველოში უფრო შეიძლება მეტი ნახო რუსული, უფრო მეტი შეიძლება ნახო ევროპული, მაგრამ ქართულს უკვე იმდენად ვეღარ ნახავ. იმიტომ სირცხვილად ითვლება რამის თქმა, რომ ეს ქართულია და სხვათა შორის ტრადიციების ჩათვლით. და ეს პოპულისტური სირობები რა, ეს კალაძე, უტვინო, ყოფილი ნაცი, ქურდი სახელმწიფო მედლის, კაცო, მიღებული აქვს ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენი. ეს არის გარდაცვლილებს ეძლევათ ეს ორდენი, სიცოცხლეს რო გაწირავენ ქვეყნისთვის. ვისგან აქვს იცი მიღებული? სააკაშვილისგან აქვს მიღებული. და დამდგარა იმაზე, რა ქვია, დანგრეული შენობის თუ რაღაც რემონტში არის, იქ ეტყობა გომელაურის სახლს აშენებს. და ესაო, რა ქვია, აუ აქ არიანო იმ ევროპიდანო, მეო აგერა ვარო, აგერო ქართული ოცნების საპატიო ყლევრი ვარო, მეო ისაო მერი ვარო, დედაქალაქისო და მეო დამელაპარაკონო, მეო ჰა დიალოგებიო, დიდუ ბიჭო, ამას ეხლა ვინც უყურებს რა? ამას ვინც უყურებს ევროპული სახელმწიფოებიდან? გინდა პარიზიდან, გინდა ბერლინიდან, გინდა სტოკჰოლმიდან, გინდა საიდანაც გინდა. გინდა დანიიდან. ამას რო უყურებს იმ ქვეყნის ხელისუფალი, რომლის პენსიონერსაც შემოსავალი აქვს ჯერ მინიმალური ზღვარი სოციალური ყოფნის, პენსიონერს ვლაპარაკობ. და მერე მისი ნამუშევარი ზედადებით ზოგი რო ფიზიკურად არ დასაქმებული შეიძლება იმხელა არ ქონდეს. და ეს აღირიცხება 2000, 3000 პენსიებში, ევროთი. და რო უყურებს იმ ქვეყნის წარმომადგენელი აი ამ ნაძირადას, რომლის პენსიონერსაც 200 ლარი აქვს პენსია, რომელიც ლამის 50 ევრო არ არის. აი ეს არის ტრაგედია რა. დამიჯერეთ, არც ერთი მათგანი კომედიურ სიუჟეტს აღარ შეხედავს ამის მერე. აი ეს არის ჩვენი ქვეყნის უბედურება, ხალხო. და ამაზე რეალურად პასუხის გაცემა არ უნდა. ჯერ ერთი ჩაატარეს ეს საარჩევნო კამპანია. არც ერთ მათგანს არ უთქვამს. აი ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში რეალური რა იქნება? პენსია გექნება 1000 ლარი. როგორ ექნება პენსია 1000 ლარი? ძალიან აქ უმაღლესი მათემატიკა არაა საჭირო. უდაბლესი მათემატიკით ითვლება, რომ ეს ბიუჯეტი 1000 ლარიან პენსიაზე არ იყოფა. თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ არ მიეცი ხელფასები, იმ შემთხვევაში კი. მაშინ ესეთი გაგებით და ესეთი შემოსავლით პენსიონერი უნდა გახადო მუშა და მუშა უნდა გახადო პენსიონერი. და შესაკრებთა გადაადგილებით ჯამი რო არ იცვლებათ, ვეიდიოტებო. აი ამას პირდებოდა ხაზარაძე ხალხს, იმას პირდებოდა ის, ამას პირდებოდა ეს, რეალური შედეგი არ იყო. და არ შეიძლება ყოფილიყო. არავინ არ ლაპარაკობს იმაზე, რომ ბავშვები სკოლაში უნდა იყოს ეროვნული აღზრდით წასულები, რომ კვება უნდა იყოს უფასო ბაღებში, რომ სკოლებში კვება უნდა იყოს უფასო. რავა, არ იციან როგორ არის ეს ევროპულ სკოლებში? ესე რო იყოს, მაშინ სოფლის მეურნეობა უნდა იყოს მაგარი, მომარაგება უნდა იყოს მაგარი, კონვეიერული სისტემა უნდა იყოს გათვლილი და წარმატებით უნდა იყოს ყველაფერი აშენებული. ჩვენზე პატარა ქვეყნებია, შვეიცარია, ბევრი კიდე, რამდენი დაგისახელოთ, რატო არიან ჩვენზე მეტი წარმატებულები? იმიტომ რომ იქ არ ჭამენ. იმიტომ რომ იქ კორუფცია ნაკლებია. და ეხლა რითი ანუ გეშებენ ხალხს, რომ ესა სესხები განულდება. რაღაცა დონის სესხები და აღმოაჩინე შენი თავი იმ მევალეთა სიაში შენ ხარ თუ არა ხარ. სირცხვილია. სირცხვილია. ტოტალური სირცხვილია. მე არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე, მაგრამ მე კიდე ერთხელ გეტყვით, რომ ესეთი რაღაცა, რაშიც ჩვენ ვიმყოფებით, არის უბედურება. 8, 9 და 10 წელი კაცი რო სესხს ვერ იხდის. ჯერ როგორ გადაიხდის, კაბალური სისტემა. ვიძახებთ, ივანიშვილი ეკონომისტია, კარგად იცის, იმან იცის, რა გააკეთა? რომელი საბანკო სისტემა დაარეგულირა? ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვით რა. ეგრეთ წოდებული ბანკები, ივანიშვილის, ხაზარაძის და სხვა ბანკებიც, მათ შორის საქართველოს დიდი მაგნატი, ეგრეთ წოდებული ბანკიროა კრიმინალური, ნახევრად უცხოელების ფულს იხდიან რამოდენიმე მილიონს სახელმწიფო ბიუჯეტში, რომ კანონით, როგორც ჯარიმას ისე იხდიან და ურჩევნიათ ის გადაიხადონ, ვიდრე კანონით აღსრულებული ვალდებულება აიღონ და საკუთარ თანამშრომელს ხელფასი მოუმატონ. აი როგორი სახელმწიფო გვაქვს ჩვენ? ჩვენ სახელმწიფო არა გვაქვს, ჩვენ გვაქვს ბოსელი. ესაა ტუალეტი. აი ესაა რეალობა. და ესენი რამე უკეთეს მოიტანენ ხალხისთვის და საზოგადოებისთვის? და უკეთეს შექმნიან ესენი ხალხისთვის და საზოგადოებისთვის. რა ის აქცია, რისი აქცია, რა ის გალახული ხალხი, რა ის წყალი დაასხი, შეასხი გამიხარდა ხალხო. პატარა ხანი იბორიალებენ, ასე მერე ისევ ბიძინა მოიგებს და გაჩერდებიან. არ ისმისო ხმაო და რა ვიცი, აბა ვცდილობ რომ ისე იმავს ხმა, მაგრამ ეტყობა მიკროფონი, ან ისინი აკეთებენ იქიდან. იმიტომ ზოგს თუ ესმის და ზოგს თუ არ ესმის, ხო? მე კი ბატონო, მაშინ ქოცებით მაგის მკადრებლები არიან. მაგენი ბლოკავენ ჩემ გვერდებს. შრიალებს ხმაო, ხო? ეს არ არის ჩემი ტელეფონის ბრალი. მართლა არ არის ჩემი ტელეფონის ბრალი. იმიტომ რომ მე ფაქტიურად არაერთხელ გავდიოდი. მაშინ საუბრის დროსაც როცა ვრეკა უნდა იყოს ეს აუდიო პამეხები, მაგრამ არ არის. არ სიამოვნებთ ახლა მაგათ ეს აქედან ჩემი ნათქვამი სიმართლე და ამ ყველაფერს იმაშვებიან და რა უკო კაცო, ჩემი ლაივები შეიძლება გააჩერონ, მაგრამ სიმართლეს რას უზამენ? სიმართლეს, აი სიმართლეს რას უზამენ? ვერაფერს ვერ უზამენ. აა ჩემი თხოვნა იქნება, ვისაც გესმით ეს ყველას ხო, მოიწონოთ და გადააზიაროთ. რაც შეიძლება ბევრმა გადააზიაროთ ეს ლაივი. იმიტომ რომ ბევრმა ნახოს. მინდა რომ სურვილი მაქვს ბევრმა ნახოს. და უნდა ნახოს კიდევაც რა. კარგად ისმისო წერი. კარგად ესმით, მჯერა ქოცებს აქედან ნალაპარაკები ჩემი კრიტიკა, დიდი ხანია კარგად ესმით, მაგაში ეჭვიც არ მეპარება, აგერ ეს ეგრეთ წოდებული კრებსები რო გამოუშვეს, აი შეწუხდებოდით ხალხო. რამდენჯერ ვიყავი მოხსენიებული. აქ წავედი, იქ წავედი, ის გავაკეთე, იქ კარი გავაღე, იქ ჩამოვჯექი ხეზე რომ მიმეფცა, იმასაც დაწერდნენ, რომ აქ ამ დროს ხეზე მიაფსა. ასეთი წარმატებით მე რომ მithვალთვალებდით, იმისთვის გეთვალთვალათ, ვინ რას ჭამდა, ვინ რას ხვრებდა, ვინ რას ართმევდა ქართველებს. არ იქნებოდა უკეთესი? აბა, თქვენ დედა ატირებულებო. აბა თუ მაგრები ხართ, ან ოპოზიციაში, ან ხელისუფლებაში, გამოდით და თქვით, რა მომიპარია, რა წამიღია, სად რა ქონება მიყიდია. და ვისთვის რაც ამირთვია, მით უმეტეს სახელმწიფოსთვის. ერთადერთი რაც მქონდა, სიცოცხლე მქონდა და ამასაც მე დავებოდი, ბიჭო. თუ სადმე რამე ავტონომიური გაჩნდა, რომელიც არავიზე არაა დამოკიდებული და არავის არ უხრის, მზად იყავით, რომ ან თქვენი გაგეხადათ, ან მოგესპოთ. აი ესეთები ხართ თქვენ, ესეთია თქვენი ბუნება, ესეთია თქვენი ხასიათი. და ამ დროს თქვენ ამ მორგოშიებს, ამ თქვენ შექმნილ ეგრეთ წოდებულ ალტინფუებს, კალაძეების მშენებლობების, კორკოტ-მორკოტების, ამგენის, იმგენის ხელით მილიონებს იყოფდით თურმე მათ, ბიჭო, უბრალო ბიჭები რო ვიბრძოდით იქ. ეს არის რეალობა. მერე ვიღაცა საპატრიარქოსთან იკუზებოდა იქ. მერე ვიღაცა ხელისუფლების ბიუჯეტიდან საპატრიარქოს ყანდურს უნაწილებდა ფულს და ქონდათ ეგრეთ წოდებული შაიკა შექმნილი. და კარგად იყავით რა, დაბრო გქონდათ. გემრიელად იყავით, მსუყე, თქვენ ხო არ გეხებოდათ ეს ყველაფერი. და მზად იყავით თქვენ კრიტიკაში მყოფი ადამიანი მოგეკლათ, ბიჭო. თუ ნაცი არ იყო და წინასწარ მართული არ იყო. აი ესეთები ხართ თქვენ. გაყალბდა არჩევნები, ახლა გაყალბდა? სხვა დროს არ ყალბდებოდა არჩევნები? რაც რა. ეგ არის რა. ყველას თავისი ის აქვს, რა ქვია, რა თქმა უნდა, შეხედულებები ამ პროცესებთან და მე ჩემი შეხედულებები მაქვს ამ პროცესებთან, მე არა ვარ ნამდვილად არავის დამძალებელი რა, გინდა შენ თუ არა, გინდა ისე იყოს, ასე იყოს, არა. ყველას მიიყვანს ეს მდგომარეობა იმ რეალობამდე, რაც არის მისაყვანი. სხვანაირად უბრალოდ ვერ წავა რა. ქართველი ერი დგას რუბიკონის პირდაპირ. რა, ან უნდა მიხვდეს იმას, რომ ან გააკეთოს ეს რევოლუცია თვითონ, ან უნდა გააკეთებიოს ამათ. ჩემი რჩევა იქნება ასეთი, აცადეთ ჯერ პირველ რიგში ამ ფანატიკოსებს შეაკვდნენ ერთმანეთს და შემდეგ, რა თქმა უნდა, გირჩევთ მოკრიბოთ ძალა საკუთარ თავში და გამოხვიდეთ და გააპროტესტოთ ყველაფერი და აიღოთ ინიციატივა. საერთოდ ქვეყნისთვის და ქვეყანაში თუ რამე კეთდება გვარამიას და იმას რა უნდა ეგ ნიკამელიას, ან ხაზარაძეს რა უნდა, ან ანადოლიძეს რა უნდა იქ ამ საზიზღრებს ამდენს. სხვა მეტი არ არის, არ მოიძებნება, დავიღუპებით. მოიძებნება. მოიძებნება. ეგრეა, თავი კაცი უნდა ყველაფერს და მოიძებნება. თქვენ ენაზე გეტყვით გლეხურად და მოიძებნება. აგერ კაცი დაგისვეს პრეზიდენტი, რომელიც უდიპლომოა და იძახის, რომ განათლება არ ყოფილა თურმე აუცილებელი. პრობლემა ის კი არაა, რომ ამ ქმნილებას დიპლომი არ აქვს. მე ბევრს ვიცნობ, ვისაც საერთოდ არ უვლია უნივერსიტეტში და დიპლომი აქვს. მე რა ის რომ დამჯდარიყო პრეზიდენტად რა შეცვლიდა, არაფერი. უბრალოდ რა არის, იცი, ქართველ ერს გვაკადრეს ისეთი რაღაცა, რომ შალვა ნუცუბიძის, ნიკო კეცხოველის, აკაკი შანიძის ქვეყანაში, ხო? გვეუბნებიან, რომ ეს ნორმალურია ამას, რომ განათლება არ აქვს. არ არის ასე. ჩვენ განათლებული საზოგადოება ვიყავით ყოველთვის და ყოველთვის წარმოვადგენდით იმ სფეროს და იმ სოციუმს, რომელიც მაღალ საფეხურიდან ქმნიდა. ჩვენ არ ვიყავით დაბალი განვითარების პრიმიტივები. მხოლოდ сила есть ума не надо, мы такие никогда не были. აი თქვენ გეტყვით პრორუსებო. ეს რო აპრავებთ რა, აი ამ გნიდებს. ეგ არის. ვიღაცის გაგორებული პასი რომ მოგწონთ და ვიღაცის ფიზიკი, რა ჩემი ფეხები გააკეთეს ბიჭო ამგენმა, რომელი ცნობილი სპორტსმენები ესენი არიან, რომელი ცნობილი შედეგი მოუტანეს რა, მსოფლიო თასი მოვიგეთ, ევროპის თასი მოვიგეთ თუ რა გავაკეთეთ ამგენის ხელში. თამაშობდნენ ტოტალიზატორებზე, იქმნიდნენ პირად ქონებას, მაშინ თუ ყაველაშვილს დიპლომი არ უნდოდა იმისი, რა ქვია, სპორტული სიებით ვიყავიო გასული და არ მინდოდაო დიპლომიო, მაშინ ის ქონება რატო უნდოდა რომელიც აქვს? თუ ქონება კაი მისაღები, კაი პონტი იყო ეს პრივილეგიები და ის უბრალოდ იმ უნივერსიტეტში მისასვლელი იყო და არც ის აღარ უნდოდა, გამიგე? იმით არა იყო ის დიპლომი, ეს არის სიმართლე. ეს არის სიმართლე. მძიმედ მოსასმენი, მაგრამ ესეთი სიმართლე. განათლება, განათლება. როგორი უნდა იყოს პრეზიდენტი? ხალხის მძიმე თანაცხოვრებით განათლებული უნდა იყოს. წვალებითა და შრომით მიღწეული უნდა ქონდეს განათლება საზოგადოების დონემდე. აი როგორი უნდა იყოს ქვეყნის პრეზიდენტი, ისეთი როგორც ხოსე მუხიკა იყო მაგალითად ლათინოამერიკულ ქვეყანაში. აი როგორი უნდა იყოს ქვეყნის პრეზიდენტი. დისიდენტი უნდა იყოს, მებრძოლი უნდა იყოს საკუთარი ერისთვის. აი ესეთი უნდა იყოს ქვეყნის პრეზიდენტი. ეგ არის რეალობა. ცუდად ისმის ხმაო, აქეთ მიწევენ. რა ვქნა შენი ჭირიმე შემიძლია კიდე რომ რა თქმა უნდა ეს ვიდეო ლაივი გადავაკოპირო და დავდო, ჩემი თხოვნა იქნება ვინც უყურებს გამოიწეროს ეს გვერდი და შემომიერთდეს. თუ არა ესენი ხმას კი არა თავს წაგაჭრიან, ოღონ ამაცე რამე არ თქვა და რამაცე რამე არ ილაპარაკო რა. რა ვიცი, ვერაფერს ვერ ვიტყვი მეც, ვერაფერს ვერ დავამატებ მეც და კიდე ერთხელ გირჩევთ რა. კიდე ერთხელ გირჩევთ, რომ არ გაებეთ ამ ომებში რა. ესენი ყველაზე მძიმე რაღაცას მოусმინე. აი, ვიღაცა გამოსირებული სვამს ესეთ შეკითხვას და უნდა უპასუხო ამას რა. ეს არის უშიშროების ნასედგა, რა თქმა უნდა, ნარატივში კი. ერთი შეკითხვა მაქვს, არსებობს ადამიანი, რომელიც შენ მოგწონს, სულ უსმენო და ყველას აკრიტიკებ. აი ეს არის უშიშროების ნარატივი რა. ყველა თუ ცუდია, აბა კაი ვინ არის რა. ახლა მე რაზე ვლაპარაკობ და უშიშროება საით მიყავს ეს ყველაფერი. აი ამას დავბლოკავ. იმიტომ კი არ დავბლოკავ. ო. აი მარტო იმიტომ დავბლოკავ, რომ ნარატივში კი არა. შეკითხვის გულისთვის კი არა. ამდენს ვლაპარაკობ. ადი შენი დედა შევეცი შენ ასე კაში. რომ პირადზე არ უნდა გავიტანოთ ეს ყველაფერი. რომ პირადზე არ უნდა გადავიყვანოთ ეს ყველაფერი. და ჩემ მოწონებაზე ყოფილა თურმე, აი მე რა მომწონს და რა არ მომწონს რა. ჩემ მოწონებაზე, ვიცი, აი შმაკს ვაკოცებ უკანაზე, ოღონ ქვეყანას რამე ეშველოს თუ არა. რა ვქნა, აბა, მარგველაშვილი რო პროჭია, უძახო რომ კაი ადამიანია? ანადოლიძე რო ჩათალახია და ხიდაშელი რო უარესია და უსუფაშვილი კიდე 9 სულ გაყიდულია ფულის გულისთვის, რა ვქნა, დავდგე და ვილოცო მაგენზე? ვამბობ რომ ჩათლახია და შენ მიდი და მიუწექი ფეხებში კაცო, რა პრობლემა არის? შენთვის ყველა ვინ არის? ჩემთვის ყველა ჩემი ქვეყანაა. და შენთვის ეტყობა პიროვნებები არის. თაყვანსაცემი და უყურე მაგათში ღმერთი და მე შენაირებში შეხვედავ მაინუსს. ხო და ბოლოს ვიტყვი იმას, რომ ამ პროცესებს ერთ-ერთი ცუდი რაც შეიძლება მოყვეს, ის არის, რომ სალომე ზურაბიშვილი, რომელიც არის ქართული ოცნების ქმნილება თავიდან ბოლომდე, გუშინ უყურე ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული მსახიობი გიუნა უძახის, რომ მოუწოდეო, აგერ რომ შეიარაღებულ ძალებს დაიწყოსო მოქმედებაო, ძალადობრივი და ემე გამოვიდესო და გვერდში დაგვიდგეს და დაუპირისპირდეს პოლიციას. ასე იწყება სამოქალაქო ომი ცნობისთვის. უმძიმესი შემთხვევაა და იყავით ჩემო კარგებო ძალიან ფრთხილად. ამის თქმა მინდოდა მეც მე ვერაფერს ვერ გეტყვით, ვერც ვერაფერს ვერ დავამატებ ამ ბლოგს და ვერც ვერაფერს ვერ გამოვაკლებ, იმიტომ რომ ყველაზე ცუდი შეიძლება მოხდეს ის, რომ სალომე ზურაბიშვილმა მისცეს ლეგიტიმური ბრძანება შეიარაღებულ ძალებს დაუმორჩილებლობისთვის. და იქ შეიძლება ძალიან ბევრს გაუჩნდეს იმის ამბიცია, რომ გააკეთოს ცუდი საქმე. თქვა ასე, მაგრამ ჩემი ქმედება ლეგიტიმური იყო. იმიტომ შეიარაღებული ძალების სტრუქტურა ცოტა სხვანაირად იმაშვება. ახლა ვიღაცა წერს, სტალინის ჯიში მოვტყან და მისი მოყვარე მოვტყან. დავაჯვი თავს, აუ ეს მაგარი ტიპია რა, გრინო წერს ამას. რა შუაში ახლა სტალინი ჩემ ლაივებთან, ამას გონია ახლა ამ დედამოტყუნს მე მოყვარული ვარ სტალინის და სტალინზე სტალინის ფანატიკოსი ვარ. შენი მეტი შენი დედა შევეცინე რა. მაგრამ სიმართლეს რა უყურთ ბიჭო, სიმართლეს თქვენი დედა მოტყან 3 მილიონიანი ქვეყანა გაძარცვეთ. და თქვენი შვილები და თქვენი ბოზიცოლები სახელმწიფო ბიუჯეტზე მუტელით დასვით და სტალინმა მისი შვილი რომ შეწირა და რომ მოკვლა ამხელა ქვეყნის მმართველი იყო და გახეული ბათინკით ჩავიდა მიწაში, ამ სიმართლეს რა უყურთ? შენი უსახელო დედა მოტყან. აი ეგ რა სიმართლე. დაუბრუნდები ჩემ ფინალს, ჩემი გამოსვლის და ვიტყვი იმას, რომ ცუდი მოვლენების წინაშე ვდგავართ. გმადლობთ ყურადღებისთვის, ვინც მიყურებს კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ შეიძლება დაიძაბოს ყველაფერი და ქართველი ქართველის წინაშე წავიდეს, თუ მაგალითად ზურაბიშვილმა მოახერხა ის, რომ შეიარაღებული ძალებიდან გამოიყვანა ვინმე, რომელიმე ქვედანაყოფი, რომელიმე ბატალიონი და ჩართო ამ პროცესებში. აი მაშინ გულახდილად გეტყვით, რომ მე შემეშინდება ნამდვილად სისხლის ღვრის. რო გითხრა რა სალომე ზურაბიშვილს დიდი ავტორიტეტი აქვს ჯარში, თქვა, უნდა მოგატყუოთ, მაგრამ მტერს შეიძლება ქონდეს ძალა ასეთი მანიპულაციების. და უშიშროების სამსახური დაკომპლექტებული კარფურის თანამშრომლებით და ივანიშვილის დაცვის თანამშრომლებით ამხელა რამეზე შეიძლება არ ფიქრობდეს, ვერ ფიქრობდეს და ამის მომსახურეობა ვერ გააკეთოს და ვერ განიიძრავოს. და აღმოვჩნდეთ 90-იანებში ძალიან მარტივად. აი ამის შიში მაქვს. გმადლობთ ყურადღებისთვის ჩემო კარგებო, მე ვინც მიყურებს ყველას ვუხდი დიდ მადლობას და სურვილი მაქვს, რომ ეს მოასმენიოთ სხვასაც, მისცეთ ამის საშუალება, რომ ბევრი ჩაერთოს ამ სიმართლის მოსმენაში, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი შეიარაღებულია სიმართლით, მისი დამარცხება ძალიან რთულია. თუ არ ვიღაცა გულანთებულს შეუძლია მივიდეს იქ და უბრალოდ აღმოჩნდეს ამ პროცესებში. გმადლობთ კიდევ ერთხელ თქვენ ყურადღებისთვის, გამოიწერეთ ჩემი არხი და იყავით ერთად. და ძლიერად იყავით, რა თქმა უნდა, და სულისკვეთებით, იმ სულისკვეთებით იყავით, რომელსაც ქვია ქართული სულისკვეთება და არასოდეს არ აწიოთ ხელი ერთმანეთზე, არც ერთი პოლიტიკოსის გამო. ისინი ამათ ძალიან მარტივად გეტყვი, რომ არ ღირა.